დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში პარტიის წევრების ნაწილმა დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა. სწორედ ეს არის თემა, რაზეც ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. დღევანდელი ჩვენი ეთერის სტუმრები არიან გორის ორგანიზაციის წევრი ბექა ქორჩილავა და ასევე ხაშურის ორგანიზაციის წევრი ქალბატონი ეკა პაპუაშვილი. Naționalul Mozrau Biscevre Bide, Tsarman Gene, Bisacre Bulepši, Sarah Mošido Bismadlo Barom, Mihap, Garcimaš Maracileobas, Tristarman Moulo Dnelat Dainiš, Nešezle Baitpas, Sagan Gebo Briefing, Naționalul Mozrau Biscevre Bide, Sadat Kwen, Konkretul Limothone Bits Amuakenet, Modi Davids od Pekat Kwengan, Rah Deba, Naționalul Mozrau Biscevre Bide, Saris Realurat și de Dapir Spireba. Kideur Kermoge Salmen Bit, Mihap Salmen Bit, Kwen Smaku Rebels. Pirul lecție, triista Mavanis Gulisga Sahit Katminda, Tkvarom, Naționalul Mozrau Bas, Arawit Arganhet Kilibararis, Arawit Arganhet Național Mozrau Bas, Esarit Zalien, Jan Sahit, Čoglebrui, procesi, Čoen, Ahal Gazdebiu, Pikrotrom, Čirdeba, Naționalul Mozrau Bas, Čirdeba, Kanahleba, Mnišmelovani Arom, Partot Gaihsnas, Naționalul Mozrau Bas, Arabi, Ahal Gazdebiu, Tvista, Meti, Ahal Gazrda, Čatul, Jam. Procesepsi, ușualod, martvis procesepsi. Nu ești nelovani, iar un chatar des arceunebi, vela doneze partiași, rogorț arceuliknas, hela halida, upro magali legitimații, smkone partii, stauci domare, da, asevi adgilobri doneze arceunebi. Nișunelovania, rom am svilebas, partiam pehi auzhot, radgan, ecte naționalul Mozdraoba, es aris zala, romesat 6 sunari, da aris plagmani, opozițiul spectrze, romesat șeudzlia, cartul iocnebistuis, realurat, daci caros procese, bi cuecana și da șețualos, ca elisupleba. Amitom, nișunelovania, rom, es procese, bi daci cardes, da, dau conebliu, chatardes, auzileblat, arceunebi. Mă picrop, arceune bi 600 de belie, chatar de schwada schwamimar tulebit, ase rogorts primary sksit, ne bi smier adamia, șeuț liarom, iharos kenci, matșoris mokme tauci domaresat, ce în ase utulit rom, drevandel tauci domares, realul ăsta, agarga acnia, ase utcuat mharda cera, agar 600 sunari rom, martos, RTI Naționalul Mozdraoba, dres realul ăsta, ce în Asobi tata si am omčeuri, tako je tari schwa, drež čujem smosahleobas, sapudzuliani, sapudzuliani, arsebob, sapudzuliani, kitrebi, mačoris, rato magar deba, aktivurat, rato magar tar deba, aktivurat, koja naši akcijebi, rato magar mušaobs, schwada schwa mimar tulebi, tretja je nacionalna Mozdraoba, aserom, pikropta, miguačnija rom, Echla drua partod gaivos, carebi, echla drua activurat chaertos, chavela, ganurceulat scheisa da, sa kisa amitom nișnelovania rom chatardes, gatardes, es reforma, tam nișnelovania rom tau omnebliu chatardes arceune. Pe care am avut un membru, Kitko Gamiște, a fost un rugisme, a fost un gaihnas național, un zrobisk, are a fost gazdă de bistuit, jasniș, naptes, ano, daușat muhdes, garcoți, a reorganizația, da, a fost gazdă de bistuit, chanat, des, zulita, batuși, zliba, se itko, zveli sa hepi, partistul, ai jasniș, ce se zano, are hohia, cam de, național, un zrobisk, are, mačuri sa a fost gazdă de bistuit, RTI Naționalul Mozdraobis care bigia i-a popoilastuis, amas kargat adasturebs ჯერ კიდევ 2017 წელს RTI-მა Naționalul Mozdraobam Goris organizațiam danergais rom ახალგაზრდები შევედით Goris municipalitetის საკრებულოში და ქვეყნის მართვაში აქტიურად ჩავერთეთ. Ხოლო რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე და ჩემს თანა მეგობრებს და ჩემს კოლეგებს მიგვაჩნია რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდები უშუალოდ იყვნენ ჩართულები პარტიის მართვაში, ყველა რგოლის მართვაში და მე ვფიქრობ რომ საჭიროა ეს რეფორმა. ახალგაზრდებს ხვახედები გააჩნიათ, ახალგაზრდებს რომელმაც უნდა მართონ მომავალში ჩვენი ქვეყანა, ვფიქრობ უნდა ჩანაცვლდეს უკეთესი აქტიური ადამიანები, ვისაც გააჩნია კონკრეტული გეგმა. ჩვენ მზად ვართ, ჩვენი ჯგუფი, შევხვდეთ ყველას, მათ შორის ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც მხარს უჭერს ამ ცვლილებებს. Ყველა შევხვდებით აბსოლუტურად, ვისაც ექნება სურვილი მათ პროგრამასაც მოვისმენ, თუ რას აპირებენ, როგორ აპირებენ პარტიის მართვას,
და შესაბამისად მათ შორის ნებისმიერი ადამიანი, ვისაც გააჩნია კონკრეტული ხედვა თუ როგორ აპირებს პარტია, რომ პარტიამ განაგრძოს მუშაობა, სათვალთ შევხვდეთ, მოვისმინოთ მათგანაც მათი პროგრამა, ასე ვთქვათ, მათი ხედვები და შესაბამისად მნიშვნელოვანია, მათ შორის ნიკამელიას არჩევნები, ორი წელი ხდება პრაქტიკულად, რაც ნიკამელია მართავს ერთიან ეროვნულ მოძრაობას. Ასე რომ აქ ძალიან ჯანსაღი მომენტია, როდესაც არჩევნები მთავრდება და იმ შედეგს ვერ აღწევს პოლიტიკური გაერთიანება, აქ არჩევნების ჩატარება და შეცვლა ხელმძღვანელის ჩვეულებრივი მომენტია. შესაბამისად ეს არ არის რაიმე დაპირისპირება და რაიმე, ასე ვთქვათ, დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში, ეს არის ძალიან პროცესი. Მე ვფიქრობ, რომ ნიკამელიას აღარ აქვს რეალურად ის ლეგიტიმაცია, რაც უნდა ქონდეს პარტიის თავმჯდომარეს. რატომ მივიდა აქამდე, როგორ ფიქრობთ საქმე? ამიტომ დღეს ჩვენს ქვეყანაში დღევანდელ პირობებში დგას ძალიან მძიმედ სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა. დღეს რეალურად ქართული ოცნება, რომ არის ხელისუფლებაში დარჩენილი, ეს არის მთელი ოპოზიციური სპექტრის დამსახურება, რადგან მე ვფიქრობ, ანუ აქტიურობად ვერ ვიყავით, მათ შორის ჩემზეც მაქვს საუბარი, ალბათ არ ვიყავით ისე აქტიურები, არ მოვინდომეთ ალბათ ისე, რომ ქართული ოცნება გვეიძულებინა, რომ წასულიყო ხელისუფლებიდან. ასე რომ მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი ახალმა ადამიანებმა დაიკავონ პარტიის მართველი ორგანოს როლი და შესაბამისად მე ვფიქრობ, ნიკამელიას აღარ გააჩნია ის ლეგიტიმაცია, რაც უნდა ქონდეს ერთიან ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელს. რატომ მივიდა საქმე იქამდე, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა დაკარგა ლეგიტიმაცია და ხალხის ნდობა, ეს მთავარია? მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს არის ჩვეულებრივი ჯანსაღი პროცესი. მე ვფიქრობ, ის ქმედითი ნაბიჯები, რაც უნდა გადადგმულიყო ამ დროის განმავლობაში, არ იქნა გადადგმული და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ აიღოს პასუხისმგებლობა პარტიის თავმჯდომარემ, რადგან ჩვენმა ამომრჩეველმა, რომელმაც არაერთგზის გამოუცხადა ნაციონალურ მოძრაობას ნდობა, და ეს არ იყო ერთი, ორი და ძალიან ბევრი ასობით ადამიანი იყო და ათასობით ჩვენ თანამოქალაქე იყო, რომელმაც მხარი დაგვიჭირა და რომელიც აქტიურად იყო პროცესებში ჩართული, მათ შორის ჩვენს მოსახლეობას აქვს საფუძვლიანი კითხვები, თუ რატომ აღარ აქტიურობს, ასე ვთქვათ, მათ შორის ქუჩის აქციებს, რატომ აქციებით, რატომ აღარ მუშაობს ნაციონალური მოძრაობა. შესაბამისად მოუწოდებ და მიმართავ, ანუ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელს, მნიშვნელოვანია, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ჯანსაღი პროცესია, მათ შორის ნიკამელიასაც შეუძლია ამ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და თუმცა თქვენ აღარ აქვს ორი პარტიის გარკვეულ წარმომადგენლებს. ჩემი, როგორც რიგითი საკრებულოს წევრის და რიგითი ნაციონალური მოძრაობის წევრის სურვილია, თქვენს გვერდით კიდევ იდგა იქ რამოდენიმე ადამიანი და სავარაუდოდ პარტიის გარკვეული ნაწილი ფიქრობს ასე. ქალბატონო, თქვენთან გადმოვალ ახლა კითხვით. აი, ბექამ თქვა, რომ ნიკამელიამ დაკარგა ნდობა მოსახლეობის და დაკარგა ლეგიტიმაცია. იზიარებს თქვენს ამ პოზიციას? მოგესალმებით. რაც შეეხება დღევანდელ პროცესებს, რაც დღეს განვითარდა ნაციონალურ მოძრაობაში, პირველ რიგში არ მინდა არაღნიშნო ის, რომ აქ არ არის ბრძოლა კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ. ნიკამელიას ძალიან ბევრი აქვს ნაციონალური მოძრაობისთვის გაკეთებული. ადამიანი პოლიტპატიმარიც იყო და თავის თავზე იწუნია ყველა ის ბატალიები, რაც ქართული ოცნება რასაც ქართული ოცნება აკეთებდა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, და ნიკას ამ დამსახურებას არავინ არ უკარგავს. და რაც შეეხება ბექას კითხვას იმას, რომ ლეგიტიმაცია რატომ დაკარგა, მე პირადად, როგორც დეპუტატი, ძალიან ხშირად, თითქმის ყოველდღიური შეხება მაქვს ამომრჩეველთან და ადამიანები, რომ მივდივარ და გვაქვს საუბარი სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებზე, მათ რეალურ პრობლემებზე, პირველი რასაც მეკითხებიან, რატომ ხართ წყნარად, რატომ არის მიშა ციხეში, რატომ უნდა მოკვდეს მიშა და რატომ არ ვართ აქტიურები. თითქმის 10-დან 8 მაგას გვეუბნება და ხალხი ელოდება ცვლილებებს და ხალხი ელოდება აქტიურობას, და სამწუხაროდ ეს აქტიურობა დღეს ნაკლებია. ბექამაც აღნიშნა და მეც ვიტყვი, რომ ეს შეიძლება ჩვენი დამსახურებაც არის, არავინ არ გაუბივარ ჩვენ წინ პასუხისმგებლობას. მაგრამ დღეს დღევანდელმა მდგომარეობამ მოიტანა ის, რომ აუცილებელია არჩევნების ჩატარება და მენეჯმენტის შეცვლა. და რა შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობა არის ცოცხალი ორგანიზმი და როგორც ყველა ცოცხალი ორგანიზმი, ნამდვილად ჭირდება განახლება და ახალი სახეების წარმოჩინება და ახალი ადამიანების შემოსვლა ამ პარტიაში.
არჩევნებს ჩვენ მოვისმენთ აბსოლუტურად ყველა კანდიდატის გვექნება ყველასთან გასაუბრება, იქნება წარმოდგენილი პროგრამები და იმის მიხედვით მოხდება არჩევნებზე კანდიდატების დაყენება. ეს სამომავლოდ ტექნიკური პროცესებია უკვე და ამაზე ეტაპობრივად მოგახსენებ. Კი ბატონო, რატომ გახდა საჭირო აი ამ თემაზე საუბარი ხმამაღლა ბრიფინგების საშუალებით? Დავუშვათ, ქონდათ გუნდში საუბარი იმაზე, რაზეც ახლა მე და თქვენ საუბრობთ, რომ პარტია გარკვეულწილად გაჩუნდა, აღარ იმართებოდა აქციები და ეს მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზს იწვევდა. აი ამ პრობლემებს, რომელიც დღეს დგას ნაციონალურ მოძრაობაში, იყო გუნდში ამაზე საუბარი? აი რატომ გახდა ესე მოულოდნელად საჭირო, რომ ბრიფინგის საშუალებით გესტუმრობინათ მაყურებლისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრების ნაწილი ითხოვს დაუშვათ მელიას გადადგომას და გარკვეულ ცვლილებებს პარტიაში? Მე ეხანდას აღვნიშნე, რომ აქ კონკრეტულ პიროვნებებზე არ არის საუბარი, მელია იქნება თუ სხვა ვიღაც, უბრალოდ აქ არის მთლიანად მენეჯმენტზე საუბარი და ანუ ამ შემთხვევაში მელია არის თავმჯდომარე და გამოდის, რომ მაშინ ნიკა მელიაზე კეთდება ეს აქცენტი. მაგასთან დაკავშირებითაც გეტყვით, რომ დღევანდელ პოლიტიკურ სიტუაციაში, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი ამ ქვეყნის და ამ სახელმწიფოს შემქმნელი ადამიანი არის ციხეში და ქართული ოცნება კლავს ამ ადამიანს ციხეში, ასევე ყველა მედია მენეჯერის წინააღმდეგ არის აღძრული საქმეები და მიდის მედია მენეჯერების და თავისუფალი სიტყვის დევნა, ამ ფონზე ძირითადი ოპოზიციური პარტიის ასე ვთქვათ დუმილი და ნეიტრალური, ანუ გაჩუმებას თლად ბოლომდე გაჩუმებას ვერ ვიტყვი, მაგრამ ის პოზიცია, რომელ პოზიციასაც აფიქსირებს, ვფიქრობ ცოტა შესუსტებულია და უფრო უნდა ვიყოთ მკვეთრები, უფრო უნდა ვიყოთ მკაცრად ჩვენს პოზიციებზე და უნდა მოვითხოვოთ ის, რომ მთავარი ოპოზიციური ძალა ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა იყოს მოწოდების სიმაღლეზე, რადგან დღევანდელ დღეს ერთადერთი ძალა, რომელსაც შეუძლია ამ ქვეყნიდან ბიძინა ივანიშვილის ამ ხელისუფლებიდან ბიძინა ივანიშვილის გაცილება, არის ნაციონალური მოძრაობა, რადგან იგი ყოველთვის იყო, არის და იქნება მთავარი ოპოზიციური ძალა. და მთავარი ოპოზიციური ძალა რომ ხარ, ამ შემთხვევაში ცოტა მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს მოქალაქეების და ჩვენი ამომრჩევლის წინაშე, რადგან ხალხი ჩვენგან ელოდება ცვლილებებს და რეალურად ელოდება, რომ ნაციონალური მოძრაობა ბიძინა ივანიშვილს ჩამოაცილებს ხელისუფლებას. და ვფიქრობ ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს, რომ ჩვენ უფრო უნდა ვიყოთ უფრო მობილიზებულები, უფრო ძლიერები და ჩვენი ასიათესობით მხარდამჭერის ნდობა უნდა გავამართლოთ აუცილებლად. კი ბატონო, ბექა, ჩვენ მოვისმინეთ ნიკა მელიას ინტერვიუ რამოდენიმე ტელეარქის საშუალებით, სადაც ის განმარტავდა მიზეზებს, თუ რატომ არის ამ დრომდე ვთქვათ ჩუმად და რატომ არ დაანოსა ეს აქციები და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. აი თქვენ პირადად თუ ჰქონდათ საშუალება, ან პარტიის წევრებს თუ ჰქონდათ საშუალება და შესაძლებლობა, რომ მისი პოზიცია მოგესმინათ და აი რატომ ვერ მიხვდეთ დავუშვათ კონკრეტულ დასკვნამდე? ერთი გავიგოთ, რომ მოსახლეობა ამას ითხოვს, თუმცა მეორე არის მისი პოზიცია, რომელიც მაყურებელმა მოისმინა სხვა სხვა ტელეარხების საშუალებით. Პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, წეგანი კამაცი საუბრა, რომ ნიკა მელიას ძალიან დიდი დამსახურება აქვს სისტემასთან, ქართული ოცნების სისტემასთან, სისხლიან სისტემასთან ბრძოლაში და ამას არავინ არ უკარგავს. უბრალოდ ამ ადამიანს გააჩნია თავისი კონკრეტული ხედვა, თავისი პოლიტიკა, თავისი მიმართულება, რითიც ახორციელებს მუშაობას და მუშაობს, რაც არის ჩვენთვის მიუღებელი და რეალურად დღეს ქვეყანაში არის სხვა დაკვეთა, რეალურად სხვა ჩვენს მოსახლეობას სხვა მოთხოვნა აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობის მიმართ, რასაც რეალურად მოქმედი თავმჯდომარე და მისი გუნდი ვერ პასუხობს და ეს არის ძალიან ჯანსაღი და ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესი, როდესაც ხდება არჩევნების გზით ამა თუ იმ ადამიანის არჩევა და ამა თუ იმ ადამიანის გადარჩევა. ასე რომ ამაში დიდ ტრაგედიას მე ვერ ხედავ, რადგან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვართ პარტია, რომელიც არის დემოკრატიულად არჩეული, რომელსაც ყავს დემოკრატიულად არჩეული თავმჯდომარე, რომელსაც ყავს დემოკრატიულად არჩეული პოლიტსაბჭო და შესაბამისად, რადგან ჩვენ სრული უფლება გვაქვს მათ შორის ჩვენი პარტიის წესდების და პლატფორმის დაყრდნობით, რომ თუ ადამიანს აქვს განსხვავებული აზრი, ამა თუ იმ ფორმით შეუძლია ამ ადამიანმა დააფიქსიოს ესა თუ ის პოზიცია.
ეს არის ჩვენი მოთხოვნა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნები არ კმაყოფილდება, არ ხდება იმ ფორმით განვითარება, რაც რეალურად სჭირდება ჩვენს მოსახლეობას, რა დაკვეთაც არის სახლში, მოსახლეობაში, ქართული ოცნება ვერ უკაცრავად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპი ვერ ახორციელებს და ისო ფიქრობ და მიგვაჩნია სწორად, რომ პარტიის თავმჯდომარემ უნდა დატოვოს თანამდებობა და ჩატარდეს მათ შორის პრაიმერის გზითაც ხელახალი არჩევნები. Ასე რომ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვეულებრივ ჯანსაღი პროცესია და პირიქით მივესალმები მე კიდევ და მოუწოდებ ყველას მსურველს, ვისაც სურვილი აქვს რომ დაიკავოს აღნიშნული თანამდებობა, შევხვდებით ყველას, ყველა ჯგუფს, მათ შორის კონსულტაციები გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ჩვენს კოლეგებთან, ჩვენს რიგით ამომრჩევლებთანაც და შესაბამისად გადავწყვიტეთ რომ გადაგვედგა ეს ნაბიჯი. Ასე რომ მე ვფიქრობ მნიშვნელოვანი და ინოვაციური არჩევნები გველის წინ. კი ბატონო, აი ჩვენ წეგან მოსმოედით ეკას და ის ამბობდა რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის იმისთვის რომ ქართველთა მის ხელისუფლება წავიდეს დავშეთ ოპოზიციაში, აუცილებელია აქციები და ნუ სხვადასხვა კონკრეტული მეთოდები. თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი აქცია გვაქვს ნანახი წლების განმავლობაში, მათ შორის მაშინ როდესაც ვთქვათ ნიკა მელია იყო თავმჯდომარე, მათ შორის მაშინ როცა არ იყო თავმჯდომარე ნიკა მელია და ჩვენ გვისაუბრია ამ ეთერში იმაზე რომ საზოგადოებას აქვს ნაკლები ვთქვათ ნდობა ამ აქციების მიმართ, იმიტომ რომ შეიკრიბებიან, იშლება, აი მოკლედ ეს პროცესები მუდმივად იყო ჩვენს ქვეყანაში. აი დღეს როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ქართული ოცნების ოპოზიციაში გადასროლა იმ ფონზე რა განწყობებიც არის საზოგადოებაში? დღეს რეალურად ქვეყანა დგას ისტორიული გამოწვევის წინაშე. ჩვენი ჩდილოელი ჭალებში დიდი ძმა, რომელიც ყოველდღიურად მოიწევს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ისტორიული კუთხის ოკუპაციას და ჩვენი ისტორიული მიწების მითვისებას ახორციელებს, არის დასუსტებული ისე, რომ არ შესწევს უნარი პუტინს, რომ დაიპყროს საქართველო. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ერთხელ და სამუდამოდ დავახციოთ თავი პუტინის სისხლიან რეჟიმს, ბნელ საბჭოთა ნოსტალგია დავტოვოთ ისევ ბიძინა ივანიშვილის ნოსტალგია და გადავინაცვლოთ მსოფლიო რუკაზე, სადაც არის ჩვენი ადგილი. იმ დასავლურ გაერთიანებებში, რასაც ჰქვია ევროკავშირი, რასაც ჰქვია ნატო და სხვა დასავლური ოჯახები, რომელშიც არის ჩვენი ადგილი. ასე რომ ეს არის ჩვენი შესაძლებლობა და შანსი. ეხლა უმოქმედობა, ეხლა დუმილი, ეხლა გაჩერება ჩემი აზრით არის უკან გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის, უკან გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ეხლა აქტიურობა, მათ შორის ქუჩის აქციებით, მათ შორის დღეს ჩვენს მოსახლეობას აქვს ნიჰილიზმი, რომ აღარაფერი აღარ შეიცვლება და არ ეშველება ამ ნიჰილიზმს უწყობს ხელს ისიც, რომ დღეს პრაქტიკულად გაჩერებულია ოპოზიცია, არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, მთელი ოპოზიციური სპექტრი არის გაჩერებული და შევჩერები ვარ ჩვენ უკრაინას. კი, დღეს რეალურად ხდება ას, მათ შორის საქართველოს ბედის უკრაინაში, მაგრამ თუ ჩვენ არ ვიაქტიურებთ, თუ ჩვენ არ ამოვიღეთ ხმა, თუ ჩვენ არ შევცვალეთ ეს სისხლიანი რეჟიმი, ფიზიკურად საქართველოში ვერაფერი ვერ შეიცვლება უკეთესობისაკენ, რა თქმა უნდა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოსახლეობასაც დავანახოთ, რომ შეგვიძლია და ჩვენ შეგვიძლია, რადგან ყველა არჩევნებზე დავადასტურეთ, რომ ჩვენ ვართ ძალა, რომელსაც შესწევს ქართული ოცნების მოშორება. უბრალოდ ჩვენ ქართულმა ოცნება მოგპარა არჩევნები, მოგპარა ბიძინა ივანიშვილის, მოგპარა პუტინის დახმარები. დღეს არც პუტინს არ ცხელა ჩვენთვის და არც ბიძინა ივანიშვილს, რადგან რეალურად ბიძინა არის დაკავებული იმით, რომ როგორმე დაიბრუნოს თავისი მილიონები და მილიარდები, რომელსაც ედავებიან. ნუ კარგად გვახსოვს ხო ამ ბიზნეს კონების ამბები, რითიც ქართული ოცნება, რა ვიცი, გადაეფარნენ წინ, ჩვენ დაგვიჭირეთ, ჩვენ დაგვსაჯეთ, ოღონდ ბიზნეს დავიდანებეთო. ასე რომ ეს არის შესაძლებლობა და ამ გეოპოლიტიკურ მდგომარეობას მზად დავხვდეთ. ამიტომ მნიშვნელოვანია ნაციონალური მოძრაობა გავძლიერდეთ, კიდევ უფრო გავძლიერდეთ, კიდევ უფრო გავფართოვდეთ, კიდევ უფრო აქტიურად დავიწყოთ მუშაობა მოსახლეობასთან, დავიწყოთ აქტიურობა, მათ შორის დიახ, დისკომფორტი უნდა შეუქმნათ ყველა ფრონტზე, მათ შორის საკრებულოები იქნება, მათ შორის პარლამენტი იქნება, ყველა ჩვენს ხელთ არსებული ტრიბუნა უნდა გამოვიყენოთ, მათ შორის ქართულ ოცნებას ერთი რისიც ეშინია, ეს არის სანქციები და მეორე ქუჩაში ბევრი ხალხის გამოსვლის. ასე რომ მნიშვნელოვანია ძალიან ძალიან ბევრმა ადამიანმა ღია დააფიქსიროს პოზიციები და სწორედ ამიტომ იმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია
Național Mozdraobași, gatardes is reforma da chatardes khelakhali archevnebi rom mosakhleobas isev daubrundes imedi da ertat shevzlot kartuli otsnebis shesvla. Dges tseganu aghsene da gavimeoreb rom istoriuli shesadzleblobis zghvarze vart da es qovetsliurat ar khdeba mzgavsi mouvlenebi. Ruseti ishleba praktikulat pchqalebshi didi zma romets qovetdgivrat chagri da gtsems da gdevnis ishleba dasustebulia da gvaqs shesadzlebloba rom ertkhel da samudamot დავახციოთ თავი ოკუპაციას პირველი მეორე დავიმკვიდროთ ჩვენი ღირსეული ადგილი ევროკავშირში და დასავლურ ოჯახში ქართული ოცნების წარმომადგენლები და ჩინოვნიკები ძახიანო აი თურმე რუსეთი კარგია ბიძინა კარგია მაგრამ ეს ყველაფერი არის სიბნელე თუ ქსურს უკეთესი მომავალი თუ ქსურს ჩვენი ქვეყნის თავისუფლება ამიტომ მნიშვნელოვანია რომ პირველ რიგში გავატაროთ ეს რეფორმა პირველ რიგში ცულილებები დავიწყოთ სწორედ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის შეცვლით. Კი ბატონო, და ეკა თქვენთან გადმოვალ ესე ვკითხვით, თქვენ როგორ ფიქრობთ ის პროცესები, რომელიც დაიზრა ნაციონალურ მოძრაობაში, რამდენად იქნება დავუშვათ იმისთვის გამართლებული, რომ დავუშვათ თქვენმა პარტიამ 2024 წლის არჩევნებში შეძლოს გამარჯვება. Როგორ ფიქრობთ? Davidskep, Tavidan, Orieta, Stormeti, Vesmere, Rat Național, Rechai Național, Muzeu, Paris, opoziție, opozițiuri, partia, Daris, opoziție și mutumivat Hdevota, Brzolebi, mutumivat Tavari, Vidina Ivanișului, Stuista, Cartul Iosne, Tavari, Messigi, Aseutkat, Ihorom, Davasulot, Națională, Muzeu, Bada, mutumivat Stilo pe Namas, Magram, Națională, Muzeu, Paris, Tala, Romesa, Chest, Sunari, Olaze, Dasus, Tebulitski, Iseu, მოიგრიბოს თავისთავში ძალები, ისევ აღიდგინოს ძალები და ისევ მეტყრა და იბრძოლოს ამ სისტემის დღეს არსებული სისტემის წინააღმდეგ. Რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე მაინც ვფიქრობ, რომ აუცილებლად გავლენას მოახდენს ეს ყველაფერი არჩევნებზე, თუმცა არ შემიძლია შოთ არ გითხრა, რომ ნაციონალურ მოძრაობას 2021 წლის არჩევნებიც ყველა დიდ ქალაქში, თითქმის ყველა დიდ ქალაქში მოგებული ჰქონდა და ნაციონალურ მოძრაობას ყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი. Უბრალოდ ეს მოხდა, რომ ეს არჩევნები სამწუხაროდ მოგპარეს და ვერ გავიფორმეთ და ეს არის ალბათ თითოეულ ჩვენთაგან ის ბრალი და ამაზე პასუხისმგებლობას აბსოლუტურად ვიზიარებთ. Და სწორედ ამ წარსულ შეცდომებზე უნდა ვისწავლოთ და ამ წარსული შეცდომებიდან მივიღოთ მაგალითი იმის, რომ ჩვენი მიღებული ხმები, ასე ვთქვათ, და ჩვენი გამარჯვება დადასტურდეს და გაფორმებული იყოს ისე, როგორც საჭიროა. Და რაც 2024 წლის არჩევნებისთვის ნაციონალურ მოძრაობა ფიქრობ, რომ ისევ მოახერხებს იმას, რომ ისევ დადგება ფეხზე მყარა და ისევ იქნება, მიუხედავად იმისა, რომ ეხაც არის, უფრო ძლიერად იქნება წამყვანი ოპოზიციური ძალა და ნამდვილად ხალხი ისევ ხედავს ხსნას ნაციონალურ მოძრაობაში და ამ შემთხვევაში მის ლიდერზე მაქვს საუბარი მიხეილ სააკაშვილზე, რადგან მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყნის, ანუ ამ სახელმწიფოს შემქმნელი და ძალიან დიდი სირცხვილია ქართველი ხალხის, რომ კიდევ ერთი პრეზიდენტი მოუკლათ ჩვენი უმოქმედობით. Კი ბატონო, და ჩვენს მაყურებელს ჰქონდა შესაძლებლობა რამოდენიმე წუთის წინ ენახა რეპორტაჟი, სადაც მართველი გუნდის წარმომადგენლების შეფასებები იყო მათ შორის მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით და მათი, ასე ვთქვათ, პოზიცია არის შემდეგი, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს იბრძვის არა თუ დაუშვათ კეთი ან მოსახლეობის კეთილდღეობისთვის, არამედ იმ ფულისთვის, რომელიც მათი შეფასებით ოლიგარქმა, ასე ვთქვათ, კეზერაშვილმა დაუტოვა და აქვე საუბარი იყო იმაზე, რომ მძიმე ფინანსური კრიზისი აქვს ნაციონალურ მოძრაობას და ეხლა ხდება ამ თანხების მითვისება მაქსიმალურად რაც დარჩა, ანუ დაახლოებით ეს არის შინაარსი. Amaze როგორი იქნება თქვენი პოზიცია? Ხა, ხა, ქართული ოცნების განცხადებებზე მე რამე კომენტარი გავაკეთო, არ მგონია, იმიტომ რომ ხა ქართული ოცნება ისეთ განცხადებებს აკეთებს და ისე თვალებში ნაცარს აყრის ჩვენს მოსახლეობას, მათთვის ნებისმიერი რამის თქმა პრობლემას არ წარმოადგენს და შეიძლება ისეთი რაღაცას თქვან, რაც რეალურად არ შეესაბამება სიმართლეს. მე პირადად და აგერ ბექაც აქ არის, რაღაც ალბათ ბექაც დამეთანხმება ამაში, რომ აქ არანაირად არ არის ფინანსებზე საუბარი. Ნაციონალური მოძრაობების ყველაზე მთავარი რაც არის ძალა, ეს არის ადამიანები, რომელიც უანგაროდ დგანან არათუ ნაციონალური მოძრაობის სამსახურში, არათუ ვინმე კონკრეტული ლიდერის სამსახურში, ამ შემთხვევაში ხალხის სამსახურში.
და ხალხისთვის ყველაზე მეტი ამ ქვეყანაში გაკეთებული აქვს ნაციონალურ მოძრაობას და დღეს მე იმიტომ ვდგავარ ნაციონალური მოძრაობის გვერდით, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალა გამოიყვანს ქვეყანას ამ გაჭირვებიდან, რადგან 2003 წელს მოიხსენება ძალიან დიდი პრაქტიკა აქ ამის, რომ ქვეყანა ფაქტიურად დანგრეული ნანგრევებიდან აღმოცენდა სწორედ ნაციონალური მოძრაობის დახმარებით და მათი ხელისუფლებაში ყოფნით და ვერ გავახარეთ ლიოცნების წარმომადგენლებს იმით, რომ ჩვენ ფულზე ვართ და თუ ფული არ იქნება დავიშლებით. ნაციონალური მოძრაობა შედგება ისეთი ადამიანებისგან, რომელსაც აქვთ ენთუზიაზმი, რომელსაც აქვთ იდეა. ჩვენ ვართ იდეის გარშემო გაერთიანებული, იმიტომ ვართ ამ იდეა, ჩვენი იდეა რა არის, აი მე პირადად რატო ვარ ნაციონალურ მოძრაობაში, იმიტომ რომ ეს არის ძალა, რომელიც არის ჩვენი დასავლური მომავლის გარანტი. ქართული ოცნების პირობებში ჩვენ დასავლეთთან არ გვაქვს პერსპექტივა ურთიერთობის, არც ევროკავშირის, არც ნატოს, იმიტომ რომ ისტორიული შანსი გაუშვით ხელიდან, რომ გავხდარიყავით ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა, ისევე როგორც უკრაინა და მოლდოვა, და ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი გარანტი იმისა, რომ ჩვენ ვიქნებით ოდესმე ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი და ვიქნებით იმ დიდ ევროპულ ოჯახში, რომელიც ევროპული ოჯახიც არის ჩვენი და ეს არის ჩვენი ისტორიული ადგილი და ჩვენი საქმე არ არის რუსეთში და საითაც ამ ხელისუფლებას მივყავართ. პირადად გეტყვით 2021 წლის არჩევნებზე, მოგეხსენებათ, ეს არავისთვის არ არის დამალული, რომ არ გქონდა სახარბიელო ფინანსური მდგომარეობა ქართული ოცნებისგან განსხვავებით, რომელიც კოლოსალურ თანხებს ხარჯავდა ამ არჩევნებზე, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ ხაშურში აიღო 43% ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა. მე ხა კონკრეტულად ხაშურზე ვისაუბრებ. და ასევე პროპორციული სიითაც მხოლოდ 800 სიხმით ჩამორჩით ქართულ ოცნებას და საკმაოდ სერიოზულ. ეს ყველაფერი იმ ფონზე, რომ ჩვენზე ბევრად მეტი სახსრები ქონდა ქართულ ოცნებას და ქართულ ხალხს ძალიან ბევრჯერ დაუმტკიცებია გადამწყვეტ მომენტში, რომ ფულით ყველაფერი არ იყიდება. ფული ჩვენი შვილების და ჩვენი ქვეყნის მომავალი არ იყიდება. რაც შეეხება კეზერაშვილის ბრძოლას, ასე როგორც აღნიშნავე, რომ ოლიგარქ კეზერაშვილს მივეყიდეთ, მე პირადად მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არც ვიცნობ დავით კეზერაშვილს, არადროს არ შევხებივარ და მით უმეტეს არც რამე ფინანსური მე ჩემ თავზე ვარ პასუხისმგებელი და ასევე იმ ადამიანებზე, ვინც ჩემს გვერდით არიან და აი თუნდაც შიდა ქართლის ორგანიზაცია ნამდვილად ვიცი, რომ არიან გულანთებული ადამიანები, რომლებიც არ იბრძვიან თავიანთი თანამდებობისთვის, თავიანთი სკამისთვის და რომელთაც რეალურად ნამდვილად სურვილი აქვთ იმის, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს ცვლილებები, რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე ორიენტირებული და არა უკან დაბრუნებაზე საბჭოთა კავშირში. დიდი მადლობა და გარკვეულწილად რომ შევაჯამოთ ბექამ, თქვენ რომ გვითხრათ, როგორია თქვენი მოლოდინები იმ პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც არის დაწყებული თქვენს პარტიაში? პირველ რიგში ძალიან მოკლედ გიპასუხებ თუ შეიძლება, ზეგან სხვადასხვით. ბიძინა ივანიშვილის ჯიბის პარტიის წარმომადგენლებისგან მსგავსი განცხადებების მოსმენა ცოტა არ იყოს არაეთიკური და სასაცილოც კია, რადგან რეალურად ბიძინა ივანიშვილს ჯიბეში ყავს, ჯიბეზე ყავს ჩამოკიდებული რეალურად მთელი ქართული ოცნება. ამ ადამიანებს არ გააჩნიათ პოლიტიკური ხედვა, ღირებულებები, არაფერი არ გააჩნიათ ამ ადამიანებს, მხოლოდ ამხოლოდ გააჩნიათ ბიძინას ფული, რაზეც რეალურად არიან ჩამოყალიბებულები და ჩამოკიდებულები. ასე რომ ბიძინა რაჟამ შეუწყვეტავს ამ ადამიანებს დაფინანსებას, შესაბამისად ქართული ოცნება დაიშლება, პარტია გაქრება ისე როგორც გამქრალა სხვა პარტიები და ასე რომ მათგან და მათ ჩინოვნიკებისგან მსგავსი განცხადებების მოსმენა ცოტა არ იყოს არაეთიკურად და სასაცილოდაც კი მიმაჩნია. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ჩვენს მოლოდინებს, მოლოდინი მაქვს იმისა, რომ აუცილებლად ქვეყანაში შეიცვლება უკეთესობისაკენ ყველაფერი. მოლოდინი მაქვს იმისა, რომ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ყოველდღიურად პრაქტიკულად გაედინებიან ჩვენი ქვეყნიდან იტალიისკენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მექსიკის გავლით, გერმანიაში, საფრანგეთში, თურქეთში და სხვადასხვა განვითარებულ სახელმწიფოებში ყოველდღიურად გაედინებიან და პრაქტიკულად იცვლება ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო. მუნიციპალიტეტ გორის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ვარ და ნებისმიერ დროს სოფლებში რომ გავიდეთ, დაცლილია პრაქტიკულად ქვეყანა, დაცლილია მუნიციპალიტეტი, შრომის უნარიან ქმედით ადამიანს, რომელსაც შესწევს უნარი რომ იმუშაოს ახალგაზრდას, ვეღარავის ვეღარ ნახავთ პრაქტიკულად მუნიციპალიტეტში, გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც არიან ქართული ოცნების პარტიული აქტივი და დასაქმებულები სხვადასხვა სიპებში და აიპებში. მოლოდინი მაქვს იმისა, რომ ჩვენი თანამოქალაქეები დაბრუნდებიან საქართველოში და მოლოდინი მაქვს იმისა, რომ ერთად ქართველი ხალხი დავდგებით ჩვენი სამშობლოს გადასარჩენად.
აუცილებლად ვიბრძოლებთ, გავერთიანდებით აუცილებლად მოვაშორეთ ბიძინა ივანიშვილის სისხლიან რეჟიმს. მოლოდინი მაქ იმისა, რომ აუცილებლად გავხდებით დასავლური ევროპის ნაწილი. Აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის წევრებიც, აუცილებლად გავხდებით ნატოს წევრებიც. Ასე რომ მნიშვნელოვანია და მიუმართავ თითოეულ ადამიანს დროა დავდგეთ ერთად, დროა ცვლილებების. Კი ბატონო. Dili madloba, mai catorbis damate barsur, da, sunt. Dragă, stau mate, ai pe cam ați arătat, știți, eram mintă, da, cu închid hazel pasul său de mașină, da, da, upravo, cartul iot, sunt aromat gene, sverți, armut gene, atrom, adamia nebi, uangarot, em sahuron, tauiant, cu ehanasta, uangarot, gairon, la peri, mistuis rocul, ehanat, ai guanon, radgan, ai guanon, țin radgan, tuitom, tlian, tarian, ce am ochi de bulevi, pe ca să rogot pe cam tua, Ioane și Ulis, pe dar atu ce spuli, are cneva timp, tu citai și lebian, tu cu ehanat, armut gene, israț, mohta, orieta, stormeț, scheli, suplevi, șețul, smerda, Naționalului Mătrobat, Hemde, Perse, Tasuca, Aticelia, Aticelia, Guastrule, Benda, Verda, Guastrule, Stamerț, Munet, Cartul, Ioț, Nevaro, Opoziția și Cadava, Hola, Ze, Maximum, Ioț, Aticeli, Magdesat, Rogurs, Tauistru, Ze, Mokala, Keta, Kaușiri, Kakrada, Sarto, Tradare, Bida, Nahar, Arsebo, Taradgan, Tampinan, Seba, Ioșet, Scotili, Igiuelis, Cartul, Ioț, Neva, Sadgan, Isini, Ararian, Idei, Garșemo, Gaertia, Nebuli, Sini, Ararian, Bidina, Ioan, Șulis, Pulis, Garșemo, Gaertia, Nebuli, da. Am coeana și n-am dulat auților ca tendeba, am escoeana auților ceva NATO și sta Eurocaușii și sta Ciușulor se knevat, Natelita Petinieri, Momavali, Rațarunda Ețadon, Ivanișulebi, da, scoada scoa, mastana apelirebuli Adamianevi. Asta rom, ideea imediată, da, optimistul nota za mida dava srolor, n-am dulat, la peri, ikneba Zalian Gargat, imitom rom, cen scoa upleva argocta, cen argocta, mi supleva rocoeana, da, uhana tu canda dau hiot. Iseu da, iseu sapcuta ca dacă ai xadat rom camul aflat, trodam, i cauit reamandeli țeuni teristum rebi, mecun smacurabil, şe vaxene pro make up apoşili naționalul muzrau bis, xașuri s organizatiz, xalm zgoneli, am țeuni teristum marita, brăgar. Xalm zgoneli da, asebe goris organizatiz, aromat gineli beca corcila vai, am. Când ești un eterist umbrăbic, mă adlup, chidevă, mă adlup, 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 mă